ახალგაზრდა ადვოკატები მთავრობის ხელშეკრულებას საქართველოსთან წინასაარჩევნო შეთავაზებად აფასებენ. ოპოზიციის ორგანიზაციის წარმომადგენლების განცხადებით დოკუმენტს ხელშეკრულების ძალა არ აქვს, რადგან მეორე მხარეს თანხმობა არ განუცხადებია. იურისტების განმარტებით ხელისუფლება ამ გზით საარჩევნო ხმების მოგროვებას ცდილობს, თუმცა დოკუმენტში ჩაწერილი პირობები მთავრობას ამ დრომდე არ შეუსრულებია. ორგანიზაცია ხელისუფლებას რეკომენდაციით მიმართავს დოკუმენტში კიდევ რამდენიმე პუნქტი ჩაამატოს, მათ შორის გარანტიები სასამართლოს, მედიისა და მცირე ბიზნესის დამოუკიდებლობის შესახებ. ახალგაზრდა იურისტების განმარტებით ეს პუნქტი დოკუმენტს გაცილებით ლეგიტიმურს გახდის. არ ჩანს მეტი სარგებელი ხალხის პრინციპიდან გამომდინარე აქცენტირება სხვა სამართლებრივი სიკეთეების შესახებ. როგორ შეიძლება საუბარი იყოს სოციალურ სამართლიანობაზე და იქ საუბარი არ იყოს სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებიდან გამომდინარე იმ პრობლემების აღმოფხვრისკენ მიმართულ ღონისძიებებზე, რომელიც სახელმწიფოს პირდაპირ ვალდებულებაა.